Петре Ცისკარიშვილი, ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანია, ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით. Петре, ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და რა თქმა უნდა, პირველ რიგში აი ამ ფაქტის შემდეგ უნდა დავიწყოთ იმაზე საუბრით, რას აკეთებს ახლა ხელისუფლება, აი ამ სასტიკი ანგარიშზორებით, აი მართლა ტიტუშკებად გადაქცეული სპეცრაზმელებით თუ პოლიციით თუ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებით, რა გზას დაადგა ბიძინა ივანიშვილი პირველ რიგში მისთვის? Მადლობა კიდევ ერთხელ თამარ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. მე არ შემიძლია არ გამოვეხმაურო დათოს მის ვაჟკაცობას, სამწუხაროდ დათოს მდგომარეობაში ათეულობით სხვა ჩვენი თანამოქალაქეა, ახალგაზრდები არიან. დაახლოებით 10-12 დღის წინ ეს სასტიკად გაუსწორდნენ ლევან ხაბეიშვილს, ჩვენი პარტიის საზოგადოებასთან ურთიერთობით მდივანს, ურთიერთობის მდივანს დიმაჩიკოვანს, გია ჯაფარიძეს დახვდნენ სახთან. ანუ აი ეს ტერორი ხოლმე რაზეც დათომ აღწერა და შემდეგ საუბრობდა, ამათი კოცური გადმოსახედიდან შედეგს მოიტანს იმას, რომ ხალხი დაშინდება, აღარ გაბედავს ქუჩაში გამოსვლას, ხელს აიღებს საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის და ევროპული მომავლისთვის ბრძოლაზე და ყველაფერი დამშვიდდება. სინამდვილეში ყველაფერი ხო პირიქით არის, ხალხი კიდევ უფრო ბრაზდება, უფრო მეტი აგრესია მოდის მათ მიმართ, ეს მათ არ ესმით, მაგრამ მაინც მე გავაგრძელებდი იმ აზრით, რომ ამათ თავისი ესე ვთქვათ, ლოგიკით, თავისი რაღაც მოკლე ჭკუით ჭირდებათ იმისთვის, რომ გაამხნევონ ერთგვარად საკუთარი მხარდამჭერები, რომ აი კი ბოლო თვენახევარია სამოქალაქო საზოგადოება, სტუდენტები, ახალგაზრდები, პოლიტიკური ოპოზიცია, მთლიანად ქართული პროევროპული საზოგადოება კი ვკარნახობს დღის წესრიგს, მათ დაიკავეს ეთერები, მედია, ქუჩა, ყველაფერი, მაგრამ ჩვენ მაინც მაგრად გვევართ. მხოლოდ იმ ერთი ესე ვთქვათ 29 აპრილის აქციის იმედზე კი არა ვართ, აი ქუჩაშიც მაგრად ვართ წარმოდგენილები, რობოკოპებით ამ ადამიანებს უსწორდებით და ვერევით და ჩაგრავთ და ვცემთ. აი ესეთი უსუსურია, ესეთი ტირანეული მიდრეკილებების კაცია თვითონ მათი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი და ეს გამოვლინება არის, რაც მისია აი ამ დამოკიდებულების საკუთარი ხალხის მიმართ გამოვლინება უკვე რაც ქუჩებში ხდება. მაგრამ ამას კიდევ ერთი ასპექტიც ემატება, არ შეგვიძლია არ ვთქვათ იმის თაობაზე, მან ახსენა, გახსოვთ თქვენ იგივე ახლა 29 აპრილის მიტინგის აქცია რა ხან გავიხსენეთ, რომ მე არც იანუკოვიჩი ვარ და არც შევარდნაძეო. ანუ ეს გაცილებით უარესი ვარო, მე მათზე უფრო ბრუტალური ვარ, მათზე უფრო მაგარი ტირანი ვარ, უფრო მაგარ დიქტატურას დავამყარებ, ამის თქმა უნდა. ხო და რეალურადაც აი ახლა აი ამ რობოკოპების სახით ჩვენ ვიხილეთ უკვე გარუსებული, იდეოლოგიზირებული ქართული, რო გვეგონა სინამდვილეში, აღმოჩნდა ეს რუსული პოლიცია, რომლებიც ყველაფერს პროევროპულს ებრძვიან. ახლა დათო კაცარავაც იმიტოს ძულთ ალბათ, რომ ის რუსების წინააღმდეგ დგას იმ საზღვარზე, ხო? იმ ოკუპაციის ზოლზე, ბოდიში საზღვარზე. ძალიან მაგრად რო ცემეს და უკვე სისხლიანი რო ქონდა მთელი სახე და სასტიკად ნაცემი რო იყო, ფოტოებს უღებდნენ თურმე, კი უსმენდნენ. ფოტოებს უღებდნენ და ვიღაცას აბარებდნენ ანგარიშს, რომ აი რა მაგრად გაუსწორდით იმ ადამიანს, ვინც თქვენ ასე გაღიზიანებთ და რომელიც უკვე აგერ მერამდენე წელია ოკუპაციის ზოლზე პატრულირებს და მონიტორინგს ახორციელებს იქ იმისა, თუ რა შეჩადიან რუსები და ის იქ ადგილობრივი სეპარატისტები. ასე რომ აი ამაში არის, ამიტომ გვჭირდება ჩვენ აბსოლუტური ერთიანობა, ეს პოლიტიკური ოპოზიცია იქნება, სტუდენტები, ახალგაზრდები, სამოქალაქო სექტორი, ყველასი, რომ სერიოზულ უკვე იდეოლოგიზირებულ ძალას ვებრძვით, აი იგივე ამ პოლიციის და ამ სპეცდანიშნულების რაზმების სახით, მათი ხალხის მხარეს გადმოსვლა რაღაც ნაწილის ალბათ თეორიულად ჯერ კიდევ დასაშვებია, შეიძლება 10-ში 1 ან 2 მაინც ბოლომდე არ გარუსებულა და მაინც ეს ქვეყანა უყვარს და თავისი ოჯახისთვის, შვილებისთვის, მომავლისთვის ევროპა უნდა, იქაური ცხოვრება, იქაური დემოკრატიული ფასეულობები, კეთილდღეობა, იქაური ჯანდაცვა, განათლება, ყველაფერი ეს ესმის ისევე როგორც დანარჩენ საქართველოს 85%-ს, იქაც იქნებიან ესეთი ადამიანები რა თქმა უნდა, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენ ხო ვიხილეთ მათ სახით, შეიძლება გაზავებულიც არის კიდე რაღაც ქუჩიდან მოყვანილი სხვადასხვა სუბიექტებით, რომლებიც განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩევიან და ამას მიაღწია წლების განმავლობაში ეს დანერგა, ეს შტააგონა იმ ადამიანებს, რომ ჩვენ ვართ რეჟიმი, ჩვენ ვართ რუსები და ჩვენ ყველაფერს, აი ეს დემოკრატიულს, ევროპულს, დასავლურ გამოვლინებებს უნდა ვებრძოლოთ.
კი ბატონო, და ბატონო პეტრო, თქვენც ახსენეთ და გუშინ ვნახეთ ჩვენ ოპოზიცია თითქმის ყველა პარტიის წარმომადგენელი, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა ყველა არის ყო ნამდვილად რამდენიმე ოპოზიციური პარტია, ვინც იყო გუშინ საპროტესტო აქციაზე და ხო იყავით იმიტომ რომ მას შემდეგ რაც ქართულმა ოცნებამ გუშინ უკვე საბოლოოდ მესამე მოსმენით გააფორმა ეს კოლექტიური ღალატის აქტი და მხარი დაუჭირეს რუსულ კანონს ბოიკოტის რეჟიმში გადავიდა ოპოზიციის ნაწილი გამოვიდნენ პარლამენტიდან და ახლა მნიშვნელოვანი არის კი ნამდვილად რომ ოპოზიციამ თავის მხრივ აი ამ ძალიან რთულ ისტორიულ გადამწყვეტ მომენტში ითამაშოს თავის როლი ხო რა უნდა გააკეთოთ როგორ გესახებათ ეს ერთიანი ფრონტი და ჩვენ სალომე ზურაბიშვილისგანაც მოვისმინეთ მისი განცხადება რომ ის აპირებს ერთგვარად სათავეში ჩაუდგეს აი ამ პრო ევროპულ ერთიან ფრონტს ანუ აი უფრო მეტი დეტალი რომ უფრო მეტ დეტალზე შემიძლია გესაუბროთ ზოგად პრინციპებზე, რას ვფიქრობთ, რას გძნობთ, რას ვთვლით, რომ არის სწორი და გამართლებული იქნებოდა ამ ეტაპისთვის. ესეც რო არ მომხდარიყო ეს რუსული კანონის შემოტანა, ინიცირება და შემდეგ დამტკიცება, ჩვენ მაინც ვფიქრობდით, რომ ერთიანი მიშა სააკაშვილი ჯერ კიდე რამდენიმე თვის წინ აკეთებდა თუ გახსოვთ ამ განცხადებებს Facebook სტატუსების სახით, რომ ერთიანობა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ხო მანამდეც ვიცოდით ამ რეჟიმის მისწრაფებები რა არის და როგორი ტიპის რეჟიმია და რა მიდრეკილება აქვს აბსოლუტურად ანტიდემოკრატიული, როდესაც საუბრობენ, აი ხა ყველა ეს რომელიღაც აი ბიზნესმენი ეს მაჟორიტარის დეპუტატები რო არიან, ისიც რო ჩართო და მოусმინო, ისიც სუვერენიტეტზე გესაუბრება. ანუ რას მიგვანიშნებს ეს, რომ რაღაც გააკეთეს კვლევა ან ფოკუს ჯგუფი, იქიდან ამოუვარდოთ, რომ სუვერენიტეტი კარგი სიტყვაა და ეს ხშირად ახსენეთ ხოლმე, დაავალეს ამ უბადრუკებს, გამოდიან და ახსენებენ სუვერენიტეტი გვინდა, სუვერენიტეტი საქართველოსი მოვიპოვეთ და განვამტკიცეთ და კი, თუ შეეკითხები ადამიანს სუვერენიტეტი კარგია თუ ძუდია, ყველა გეტყვის, რომ კარგია, მეგობრებო, ხო, ნებისმიერი ფოკუს ჯგუფი და ნებისმიერი კვლევა, მაგრამ ამათ როიცოდეთ კოცების მხარდამჭერობა სუვერენიტეტში რა იგულისხმება მათი განცხადებების უკან არის შემდეგი რომ არ უნდათ ევროპული ღირებულებების აქ გადმოტანა არ უნდათ დემოკრატიული ფასეულობები არ უნდათ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები არ უნდათ რომ პოლიტპატიმრები გაუშვან არ უნდათ რომ მართლმსაჯულება იყოს პოლიტიკური ზეგავლენისგან დამოუკიდებელი აი ამას გულისხმობენ სუვერენიტეტის ქვეშ და არა იმას რაც თქვენ გონიათ და რაც წესით და რიგით ესე თქვა ლექსიკონით გულისხმობს ხო სუვერენიტეტი ქვეყნის და ამის გაგრძელებაა სხვათაშორის ეს გარედან იმიტომ რომ ევროპა რამეს კი არ გაძალებს ამათ ისე უნდა წარმოაჩინონ თითქოს ევროპა მოვიდა სახრით გადგას და რაღაც იძულების წესით გთხოვს გარკვეული ცვლილებების გატარებს შენ თვითონ გააკეთე განაცხადი შენ ხალხს ხედავენ რომ 85% ევროპა უნდა კანდიდატის სტატუსი მოქცეს შემდეგ ეტაპზე უნდა გადაგიყვანონ მოლაპარაკებების სტადიაზე ამ წლის ბოლოს რაც ამ პირობებში და ამ ხელისუფლების პირობებში პრაქტიკულად შეუძლებელი და გამორიცხულია და როდესაც გელოდებიან რომ მიხვიდე მათ ოჯახში და სახლში გთხოვენ გარკვეულ ფასეულობებს და გარკვეული პირობების დაკმაყოფილებას არაფერი გასაკვირი არ არის 27 ქვეყანა ვინც იქ არის ხო ეს კრიტერიუმები უკვე დააკმაყოფილა დიდი ხნის წინ გაიარეს რეფორმები გაატარეს ცვლილებები მიიღეს იმ კანონმდებლობაში რომელიც ჰქონდა ნუ პოსტსაბჭოთა სივრცე რაც იყო განსაკუთრებით მათეხებად და შემდეგ გახდნენ ევროკავშირის წევრები ნატოშიც მიიღეს ის ქვეყნები აბსოლუტური პრაქტიკულად ყველა ევროკავშირის ქვეყანა ასევე ნატოში არის ხო და ეხლა რა გამოდის რომ ამათ უნდა წარმოაჩინო ვიღაცა სუვერენიტეტს ართმევს თუ თხოვს რომ შე რაც გინდა იმის განსახორციელებლად და ევროკავშირში სრულუფლებიან წევრად გასახდომად გჭირდება აი ამ რეფორმების და ცვლილებების გატარება ეს არის აი ესე ვთქვათ მოკლე ანატომია ამ სუვერენიტეტის გარშემო ეხლა როდესაც გამოდის პრემიერ-მინისტრები ნუ პრემიერ-მინისტრად წოდებული ეს ბატონი და საუბრობს 2000 თუ გაიხსენებთ ერთ-ერთი ბრიფინგი ქონდა 2016 წლიდან მოყოლებულიო ერთადერთი წელი იყო რომელიღაც წელი თქვა 17 თუ არ ვცდები შვიდათ რომ ვიყავითო ანუ ამ კაც კიდე შიგნიდან არ უნდა რომ რაღაც დინამიური დემოკრატიული პროცესები ქვეყანაში იყოს რომ განსხვავებული აზრი განსხვავებული აზრი არ არსებობდეს თავისუფალი მედიას თავის სათქმელს არ ამბობდეს სამოქალაქო სექტორი პრაქტიკულად არც არაფერს არ აპროტესტებდეს ალბათ საერთოდ არ არსებობდეს ოპოზიცია ესე უნდათ ფიქრობთ რომ ამის საპირის
ხო და აი ამიტომ მოვიყვანე ცოტა გძლად პასუხობ თქვენ შეკითხვას და ევროპული ერთიანი პლატფორმა და ერთიანი ფრონტი და ძლიერად შეკრული გაერთიანებული სამოქალაქო სექტორი, პოლიტიკური ოპოზიცია, სტუდენტები, ახალგაზრდები ყველა უნდა ჩაერთოს, იგივე პრეზიდენტიც. თუ ამ გადაწყვეტილებას მიიღებს, არ ვიცი პროცედურულად კანონს საკანონმდებლო თვალსაზრისით როგორ იქნება რა ეტაპზე უნდა გადადგეს თუ როგორც საპრეზიდენტო სავარძლიდან ისე იბრძოლოს ამ ერთიანი ფრონტის გაძლიერებისთვის. ყველა თუ დაუდგებით ერთად გაცილებით მეტი შანსი გვაქვს გამარჯვების, ხო? ალბათობა 1000-ად იზრდება და ჩვენ ამას მივესალმებით და ჩვენ ზუსტად ეს გვინდა, რომ ასე მოხდეს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონო პეტრე ცისკარიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.